მცხეთაში უკვე კახი კალძე და ბერა ივანიშვილი იმყოფებიან აქციაზე. დასასრება შეგრებილი მოქალაქეები მათ აპლოდისმენტებით შეხვდნენ, როგორც ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა კახი კალძემ ჟურნალისტებს განუცხადა. დღევანდელი აქცია ისეთივე ხასიათის იქნება, როგორც წინა აქციები იყო. კალძე დარწმუნებულია, რომ ყველაფერი მშვიდად და წნარად ჩაივლის სცენაზე. ასვლამდე კი ბერა ივანიშვილმა და კახი კალძემ შეგრებილ მოქალაქეებს ავტოგრაფები დაურიგეს. ქართული ოცნების აქციისთვის სცენისა და აპარატურის მონტაჟი უკვე დასრულებულია. მარად შვიდა ჩაივლეს ყველაფერი. ეს აქციები გაგრძელდება რეგიონებში და საერთოდ საქართველოს მასშტაბით. ასეც მარად შვიდათ ვესტები ჩავატაროთ ყველაფერი და მივაწმინოთ ქართულ მოსახლეობას ის რეალობა თუ რა ხდება დღეს საქართველოში. მე ახალ სიმღერაში ვასრულებ თავისუფლება ქვია სიმღერას. მთელი სული და გული ჩავდიან სიმღერაში და იმედია მივიტანი ემოციას სმენელამდე, რაც მივიგზენი ამ სიმღერის წარისთვის. მცხეთაში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა იმყოფება და თუ რა ვითარებაა ამ დროისთვის მცხეთაში, ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს დეტალებზე. ნოდარ, მოგესალმებით. რა ვითარებაა ამ დროისთვის მცხეთაში და დაიწყო თუ არა მოსახლეობა უკვე შეკრება? ვით მე რა ნამიშვნელობა აქვს ეთერში ვართო არა? გადავსებულია აქ ასევე, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მოდიან ლიდერებიც, თუმცა ჯერ არ მოსულან ის კოლონები, რომლებზეც მე დილითაც გიყვებოდით და კოლონები, რომლებიც სამი რაიონიდან დაიძრა. ეს არის ყაზბეგი, ეს არის თიანეთი და დუშეთიდან დაძრული კოლონები. ისინი ჯერ კიდევ გზაში არიან და სულ ცოტა ხანში შემოუერთდებიან აქ თეატრონის მოედანზე შეკრებილ ადამიანებს. როგორც უკვე გითხარით, ასევე აქ უკვე დაიწყეს მოსვლა ლიდერებმაც და ჩვენ შეგვიძლია ეხა პირდაპირ ეთერში ჩავხვდეთ. ყველაზე ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ქალბატონი თინა ხიდაშელი, მოგესალმებით ქალბატონო თინა. ქალბატონო თინა, პირველ რიგში რომ გითხრათ, რა ელოდება დღეს ქართული ოცნება დღევანდელი დღისგან მცხეთაში, რა იქნება ის, რასაც? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ისე როგორც ყველა სამ წინა შემთხვევაში იქნება მოსახლეობის ძალიან მაღალი აქტიურობა. დარწმუნებული ვარ და ამ წუთის მდგომარეობით სხვა რამე შეუძლებელია, სხვა პროგნოზი გააკეთო, რომ მთელი ეს რეგიონი აქ იქნება იმის მოსასმენად, რაც ბატონ ბიძინას და კოალიცია ქართულ ოცნებას უნდა რომ უთხრა მცხეთელებს, უთხრა მცხეთამთიანეთის მაცხოვრებლებს და მათთან ერთად თელ საქართველოს. ბუნებრივია, რომ თქვენი საშუალებით და სხვა მედია საშუალებების დახმარებით ჩვენ შევძლებთ, რომ თელ დანარჩენ საქართველოს მივაწოდოთ ხმა. განსხვავება დღევანდელი გამოსვლის სხვა წინა აქციებისგან, როგორც იცით თქვენ, ყველგან ყველა ქალაქში რაღაც კონკრეტული ერთ სიახლეზე კეთდებოდა აქცენტი და შემდეგ უკვე დანარჩენ პროგრამას ყვებოდით. დღეს იქნება ის, რომ საუბარი იქნება თვითმმართველობაზე, საუბარი იქნება სახელმწიფო მოწყობაზე, რეფორმებზე, რომლის გატარებასაც სახელმწიფო ინსტიტუტებთან მიმართებაში გეგმავს კოალიცია ქართული ოცნება. ბუნებრივია, რომ ჯანდაცვაზე, განათლებაზე, სოფლის მეურნეობაზე, ყველა ჩვენს პრიორიტეტზე პარალელურად იქნება საუბარი, მაგრამ აქცენტი, როგორც გითხარით, სიახლე იქნება ის, რომ საუბარი იქნება თვითმმართველობაზე. ქალაქი შინა, რაც შეეხება მოსამზადებელი სამუშაოები, როგორ მიდიოდა? ჩვენ ვიცით, მსმენია, იყო რამდენიმე მცირე ინციდენტები, თუმცა იყო საკმაოდ დასუსტებული ყურადღება მისაქცევი ინციდენტები, რომ გითხრათ, ამერად ხშირი იყო მსგავსი ინციდენტი და შემთხვევები. კი, ინციდენტები ამ აქციის მზადების პირობებში მართლა ძალიან მინიმალური იყო. ხა თუ არ ჩავთვლით, რომ რამოდენიმე ქალბატონი რამოდენიმე შეკრებაზე მივიდა და სკანდალის მოწყობას შეეცადა, სხვა არანაირი ინციდენტები არ ყოფილა, დროში დაემთხვა. მერეთის შემთხვევა, სამწუხარო შემთხვევა, რომელიც გუბერნატორმაც კი აღიარა, რომ შეცდომა მოუვიდა და ესეც არ უნდა დაეგეგმათ, მაგრამ თავად ამ რეგიონში იყო ესეთი ხევისთვის დამახასიათებელი გულღია საუბრები, შეხვედრები იყო აბსოლუტურად ფანტასტიკური, მოხევები მათთვის ჩვეული სიდინჯით ერთის მხრივ, მეორის მხრივ ფილოსოფიური განწყობებით ესაუბრებოდნენ ჩვენს ლიდერებს, ჩვენს აქტივისტებს, ჩვენს მეგობრებს, რომლებიც მათთან სასაუბროდ ჩავდიოდნენ მთელი ამ ორი კვირის განმავლობაში. ძალიან შთამბეჭდავი იყო განსაკუთრებით ყაზბეგის რაიონში ეს შეხვედრები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჩვენგანს გაყვება ძალიან ბევრი წლების განმავლობაში ის, რაც ჩვენ მთაში ვნახეთ, მოვისმინეთ და ის კეთილგანწყობა, რომელიც ჩვენმა მეგობრებმა იქიხილეს მოსახლეობის მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო კოალიციის ლიდერი ქალბატონო თინა ხიდაშელი საუბრობდა და როგორც თქვენ მისგან მოისმინეთ დღეს. ბიძინა ივანიშვილი კიდევ რამდენიმე თავისი საპროგრამოს ძირითად პრინციპებზე და რამდენიმე ძირითად დეტალზე ისაუბრებს და აქ იქნება უკვე კონკრეტულად საუბარი, ასე ვთქვათ, მმართველობის მოწყობაზე და რეფორმებზე, რომელიც უნდა
გატარდეს ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში, ჩერჩებით აქციაზე და ვაგზელებთ მუშაობას. ეს ნოდარ ჩაჩუა იყო, ის მცხეთაში იმყოფება და ჩვენ რამოდენიმეჯერ კიდევ ჩავრთავთ მას პირდაპირ ეთერში. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ჩვენი კორესპონდენტი მალხა შკადუა ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში. რომელიც მცხეთაში იმყოფება მალხას მოგესალმებით, რა ვითარება ამ დროისთვის მცხეთაში? საძოდო ნაკლებ რჩება, ვიდრე დაიწყება ქართული ოცნების მორიგი აქცია ამჯერად მცხეთის თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენი ინფორმაციით უკვე დაძრული არის 80-მდე მანქანიანი კოლონა, რომელიც მოემართება ხევიდან მცხეთის მიმართულებით. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ წევს, სოფელ მომღერალს, ქალბატონ თამრიკო ჭოხონელიძეს პირდაპირ ეთერში გავისაუბროთ. მოგესალმებით ქალბატონ თამრიკო. პირველ რიგში ჩვენი ტრადიციული კითხვა ესე როგორია განწყობა აქციის წინ, რაოდენობის ხალხს ელოდებით ამჯერად მცხეთის თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე? ყოველთვის განსაკუთრებული და რაღაც საოცრად ამაღლებული განწყობა მეუფლება, როდესაც ყველაზე ლამაზი, ყველაზე ძვირფასი და ყველაზე დასაფასებელი და სათუთი სიტყვისთვის, ჩვენთვის სიყვარულისთვის ვერთიანდებით. ეს არის ხალხი, რომელიც გაერთიანებისთვის არის მოსული. იმიტომ თავად ქართული ოცნება მოუწოდებს ყველას, რომ გავერთიანდეთ და ისე ავიხდინოთ ქართული ოცნება, ანუ გავერთიანდეთ. ჩვენ თავარი რამ ვერ შეგვიგნია, რომ მიუხედავად აზრთა სხვადასხვაობების არ შეიძლება აი ზიზღი, ის ღალატის ჩიდა დაპირისპირებები, რომელიც ხდება, აი ამან ძალიან ბევრი რამ უკანდახია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. ამიტომ დღეს მაინც დროა იმისა, რომ ჩვენ გავერთიანდეთ და საღაზრზე დავდგეთ პირველ რიგში. რაც შეეხება რაოდენობას, მე არ ვიცი ხა რას ლაპარაკობენ და როდის რა სიძახიან და რა სიტყვიან, მაგრამ სხვა სიტყვის. ამიტომ ხალხი ეხლა ძალიან ბევრი ჩანს და მე ვფიქრობ, რომ კიდე ერთი საათია დრო და საკმაოდ ბევრი ხალხი მოვა. კიდე ერთხელ ვამბობ, დღეს ოჯახებით არიან ხალხი დაძრული, თუნდაც იმიტომ, რომ აი ამ ლამაზი იდეის ირგვლივ გაერთიანდნენ. მე მინდა, რომ ყველას წარმატება უსურვო და დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხის კეთილგონიერება გამოიმარჯვებს საბოლოოდ და ყველა ერთად ვიბრძოლებთ ჭეშმარიტების, სამართლიანობის, ძალიან დიდი სიყვარულის თვის. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახცენებ, რომ ჩვენი სტუმარი პირდაპირ ეთერში გახდათ ქალბატონი თანიკო ჭოხონელიძე, ქართული კოალიცია ქართული ოცნების წევრი. რაც შეეხება აქციას, ჩვენ აქციის დაწყებამდე რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერ თინა ხიდაშელს. მან განაცხადა ჩვენ და საუბარში ასეთი რამ, რომ დღეს განსაკუთრებული ყურადღება ბიძინა ივანიშვილის მხრიდან გაკეთდება სწორედ თვითმმართველობების თემაზე, ადგილობრივი თვითმმართველობა და ზოგადად ქვეყნის მოწყობის პრინციპები. ეს იქნება მისი განცხადების ერთ-ერთი მთავარი გზავნილი და პრიორიტეტი. წუთები რჩება, ვიდრე ქართული ოცნების ლიდერი კიდევ შემოვერთდება მცხეთის აქციას, მანამდე კი ხალხი თანდათან იკრიბება. მადლობა მალხას. ეს მალხას ჭკადუა იყო, ჩვენ პერიოდულად კვლავ ჩავრთავთ მალხას ჭკადუას პირდაპირ ეთერში. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ფასანაურშიც იმყოფებოდა, სადაც ის მოსახლეობას შეხვდა. ჩვენ ამ წუთებში საშუალება გვაქვს თვალი მივადევნოთ კოლონას, რომელიც მცხეთისკენ დაიძრა და რამდენიმე წუთში ის უკვე მცხეთაში შევა. შეგახსენებთ, რომ კოლონები სამ მიმართულებით წავიდნენ. მცხეთის მიმართულებით, ეს არის სტეფანწმინდა, თიანეთი და დუშეთი. თქვენ პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალს კოლონას. კაკი, გამოდით, გამოდით. ბატონოსურად მაქსიმალურად მოგოთ, თქვენ სად იყავით? დუშეთი, დუშეთის. იქა წრა. ადი იქი. მე ვიყურე 20 წელი. ერთად მა. გიო, გიო. ეს შემოყავს, მე გავდივარ. ესე ვიწევი გოთ. მანჯი მეორეში დაიკავნ. ეს იყო კოლონა, რომელიც მცხეთის აქციას 19 საათზე უნდა შეუერთდეს. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე ჩავხვდოთ პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოგესალმებით და გისმენთ.
აზბეგის შემდეგ მცხეთიდან ჩაგერთვებით და ამჯერად ჩვენთან არის სტუმრად კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი ზურაბაბაშიძე. ბატონი ზურაბ, მოიწვით თქვენ დუშეთში იმყოფებით და რა ხდება, რა სიტუაციაა? გესალმებით, ძალიან ბევრი ადამიანი წამოვიდა დუშეთიდან. მინდა გითხრა და გულწრფელა ჩვენ ელემაყურებელს, რომ ბევრი ადამიანი ვე უბრალოდ ფიზიკურად ვერ წამოვიდნენ, არ იყო ტრანსპორტი საკმარისი, მაგრამ უმოოში აუცილებლად ეს ხალხი შეხვდება ბატონ ბიძინას. ეს პრაქტიკულად ელი ცხეთან თიანეთის რეგიონის მოსახლეობაა, თვით ყველა ოჯახიდან არის თვითო წარმომადგენელი შეიძლება. რაც შეეხება დუშეთს, ერთი კვირის განმავლობაში ვიმყოფებოდი დუშეთში ჩემ ჯგუფთან ერთად, ბატონ გუჯაბურდუთან და პოეტ ბაღათერ არაბულთან ერთად დავიარეთ ელი სოფლები და მოსახლეობაში არის ძალიან დიდი განწყობა იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს პრობლემები, რომელიც ამ წლების განმავლობაში დაგროვდა და გადაუჭრელია და უამრავი პრობლემაა სასოფლო სამეურნეო კუთხით, სოციალური თვალსაზრისით, ფაქტიკულად მიტოვებულია ხელისუფლება და აქ მყოფი მოსახლეობა. ძალიან დიდი იმედია ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის და ის ოცნებები და ის იმედები, რომელიც ჩვენთან აქვს დაკავშირებული, აუცილებლად დაუხვდებათ მათ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ქვეყანაში. ასე რომ აი თვითონაც ხედავთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, ძალიან დიდი უხტია და ამ განწყობას, რა თქმა უნდა, ვერავინ და ვერაფერი ვერ შეაჩერებს. უბრალოდ მე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ყველაფერი ეს უფრო მეტ პასუხისგებლობას აკისრებს პოლიტიკურ კოალიციას, ქართულ ოცნებას, რომ ამ ადამიანების იმედები და ოცნებები ასრულდეს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ 2-ოდე წუთში უკვე მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით ეთერში. მადლობა გიორგიას, გიორგი მანჯავიძე იყო, რომელიც მცხეთის ცენტრიდან საუბრობდა. თქვენ ხა საშუალება გაქვთ პირდაპირ ეთერში თვალი მიადევნოთ კოლონას, რომელიც მიემართება მცხეთის მიმართულებით და ის უნდა შეუერთდეს 19 საათზე კოალიცია ქართული ოცნების აქციას. ჩვენ რამდენიმე წუთში კვლავ დაუბრუნდებით კოლონას, ახლა საშუალება გაქვს დაუბრუნდეთ მცხეთას, სადაც ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა იმყოფება. ნოდარ, ამჯერად ვისთან ერთად იმყოფები? ჯერ გეტყვით იმას, რომ მოედანი, სადაც ჩვენ ახალ დღევარ, ზუსტად ეს თეატრონის მოედანი, შეიძლება ითქვას, რომ თითქმის უკვე ნახევრად ივსება. აქ უკვე იკრიბებიან ადამიანები, მოდიან კოლონებად. ეს არ არიან რეგიონებიდან ჩამოსულები, ძირითადად ესენი არიან ადგილობრივი მცხეთელები, რომლებიც ამ თუთებში აქ იკრიბებიან, ასე ვთქვათ, და თითქმის შეიძლება ითქვას, რომ სცენის მიმდებარე ტერიტორია უკვე მთლიანად შევსებულია. მე გამიჭირდება ზუსტი, ასე ვთქვათ, კვადრატულობის დასახელება ამ მოედნის, თუმცა ეს არის გაცილებით დიდი მოედანი, ასე ვთქვათ, ვიდრე რომ შევადაროთ ოზურგეთის აქციაზე იყო და საკმაოდ, ასე ვთქვათ, ტევადი მოედანია. ჩვენ ახლა უფრო კონკრეტულად მოლოდინებთან დაკავშირებით, თუ რასელოდება დღეს ქართული ოცნება დღევანდელი დღისგან და როგორი იქნება დღევანდელი დღე, კოალიციის ერთ-ერთ ლიდერ ზვიად ძიძიგურს გავესაუბრებით პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ზვიად, და რო გითხრათ პირველ რიგში, პირველი კითხვა რაც მინდა დაგისვათ, რატომ უნდა მოვიდეს დღევანდელ აქციაზე მცხეთელი ადამიანი, მცხეთელი კაცი, რა არის ის რისთვისაც აქ უნდა მოვიდეს და შეიკრიბოს აქ ამ მოედანზე? ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა ქართულ პოლიტიკაში პირველ რიგში არის თითეული მოქალაქისთვის ამ ქვეყნის დიდი იმედი, რომ ის გაუსაძლის იმ მდგომარეობიდან, რომელიც არის სოფლად, ქალაქად, ჯანდაცვაში, განათლებაში, გამოვა. და ბიძინა არის გარანტია იმისი, რომ საქართველო იცხოვრებს უკეთესად. ამიტომ არის ასეთი დიდი აღტაცება. დღეს ცხეთაში იკრიბება იმ რაოდენობის ხალხი, რაც არ ახსოვს არასოდეს. მე მახსოვს ქუთაისში შეხვედრები, მახსოვს შეხვედრა ოზურგეთში, თბილისში თავისთავად, მაგრამ ცხეთაში რეგიონალური შეხვედრა ასეთი მასშტაბის არასოდეს არ ჩატარებულა. და ეს დაცლილი რეგიონია ფაქტიურად საქართველოს ხელისუფლების დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად. საქართველოს მთა არის ნახევრად დაცლილი და ამ დაცლილი ყაზბეგიდან, თიანეთიდან, დუშეთიდან დღეს აქ ხალხი მოდის. ძალიან დიდი რაოდენობა მოდის იმიტომ სწორედ, რომ მან თავისი გადაწყვეტილება უკვე მიიღო, პოლიტიკური გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილის სასარგებლო და პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების სასარგებლო. და ბატონო ზვიად, რომ გითხრათ, ანუ როგორი იქნება, თუ არის ცნობილი და თუ შეგიძლიათ გაგვიმხილოთ დღევანდელი დღის სცენარი, რა იქნება დღეს, დაასახელებთ თუ არა კოალიციის ლიდერი, ასე ვთქვათ, კანდიდატებს, რომლებმაც ქართული ოცნების სახელით? ძალიან ცოტა ხანი დარჩა და მივცეთ უფლება ბიძინა ივანიშვილს, რომ თვითონ ამცნოს სიახლეების შესახებ ამ რეგიონის მოსახლეობას. მინდა გითხრათ, რომ არც ერთი შეხვედრა, წინა შეხვედრები არც თბილისის, არც ქუთაისის, არც ოზურგეთის ერთმანეთს არ გავდა. რა თქმა უნდა, დღევანდელი შეხვედრაც ასევე იქნება სხვადასხვა ვარიაციებით გაჯერებული. ძალიან დიდი მადლობა კოალიციის ლიდერი
ბატონი ზვია ძიძიგური საუბრობდა ახლა ჩვენთან პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე გითხარით ასე ვთქვათ ადამიანები უკვე აქ მოდიან და იკრიბებიან იმისთვის რომ მოისმინონ პირველ რიგში ქართული ოცნების ლიდერის ასე ვთქვათ თავისი ძირითადი პროგრამის პრინციპები თუ რა პრინციპებია და რაზე არის დაფუძნებული ასე ვთქვათ კოალიცია ქართული ოცნების პროგრამა ასევე დღეს მე ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი სავარაუდოდ წარადგენს ამ რეგიონის მაჟორიტარ კანდიდატებს რომლებიც ქართული ოცნების სახელით იყრიან გეთ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. თორნიკე აბლობა ნოდარ პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ეს ჩვენ საშუალება გვაქვს მივადენოთ თვალი კოლონას რომელიც მიემართება მცხეთისკენ. კოლონას ოდნა მოგვიანებით დაუბრუნდებით. შეგახსენებთ რომ კოლონა მცხეთის მიმართულებით სამი ადგილიდან დაიძრა სტეფანწმინდა თიანეთი და დუშეთი ისინი დაახლოებით 1 საათში უნდა შევიდნენ მცხეთაში სადაც კოალიცია ქართული ოცნების აქცია გამართება მცხეთის მიმართულებით დაძრულია უკვე კოლონები თქვენ კადრში ადევნებთ კადრში ადევნებთ თვალს ისინი უკვე მცხეთაში შედიან და რამდენიმე წუთში შეუერთდებიან მცხეთაში თეატრონის ტერიტორიაზე აქციის წევრებს და მონაწილეებს